ამ ახალგაზრდებიდან თითოეულ მაინც გამოირჩეოდა ნიჭითა და უნარით. ისინი უზრუნველყო სოციალისტურმა სახელმწიფომ. სწავლობდნენ მუსიკასა და მცხოვრებს და როგორი შესაძლებელია ახლა ეს ფიქრი, რომ სიკვდილით მათ ისაც შეეძლო ნიჭი, უნარი. ჩვენთან ერთად ჩაიყენებინა ჩვენი ხალხისა და მიწაწვის საცხედო სამსახური. ეს იყო ფილმი, რომელზე მუშაობისას ბევრი ენერგია დავხარჯეთ. ძალიან თავდადებით მუშაობდი და ვფიქრობ, რომ ჩვენმა თავდადებულ მუშაობამ და შრომამ ნაყოფიერი შედეგი გამოიღო და ეს სახეზეა. არ ვიცი, მაყურებლის რეაქცია იქნება ძალიან საინტერესო, როცა პრემიერა იქნება და ალბათ მათ რეაქციას დავალოდები და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ხალხის შეფასება. ამიჭირე რა. ეს ფილმი არის ზოგადად ამოძახილი იმისი, რა მოყვება, როცა ადამიანს არ შეუძლია თავისუფლად სიმღერა და როცა სისტემა ახდენს ზეწოლას შენზე ადამიანზე. როგორც ის ჩემი პერსონაჟი ბოლოში ამბობს, რომ არ უნდა გაგეკეთებინა, ალბათ მეც მაგ აზრზე ვარ, რომ არ უნდა გაეკეთებინა ჩემი, მაგრამ ну, рагац ყოველთვის აქვს ორი მხარე რა ალბათ. და ჩემი აზრით ეს ორი მხარე ჩანს ამ ფილმში ძალიან კარგად. სამიდიოდი თან როგორ წახალ. Мама! Мама! Рамуса! Мама, да, ты спин, да, ты спин.